21 ოქტომბერს საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტში წლიური ანგარიში წარდგება გიორგი მარგულაშვილი ყოველწლიური მოხსენებისათვის ემზადება. მოხსენების ტექსტზე პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ლაშა აბაშიძე, უშრეების საბჭოს მდივანი ირინე იმერლიშვილი, საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის დირექტორი შალვა რამიშვილი, პრეზიდენტის მრჩეველი, საგარეო ურთიერთობების საკითხებში ვანა მაჭავარიანი და დავით პატარაია მუშაობენ. პრეზიდენტის ყოველწლიურ ანგარიშს საპარლამენტო უმცირესობა არ მოისმენს. პრეზიდენტის გამოსვლა შეეხება ყველა აქტუალურ თემას, რომელიც არის საქართველოში. იქნება საუბარი 2013 წელთან დაკავშირებითაც და ასევე პრეზიდენტი წარმოადგენს თავის ხედვას ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით. ეს თავისთავად მოიცავს იმ ახალ საკონსტიტუციო მოდელს, რომელიც განისაზღვრა საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. აქცენტი იქნება გაკეთებული უფრო ღირებულებით, ფასეულობით თემებზე. ხედვაზე, თუ როგორ ხედავს პრეზიდენტი ერთი მხრივ ქვეყნის გამოწვევებისადმი პასუხს 2013 წლის განმავლობაში და მეორე მხრივ მომავალში როგორ უნდა უპასუხოს საქართველომ ამ გამოწვევებს, რომელიც არის საკვანძო გამოწვევები ქვეყნისა. პრეზიდენტისგან და ქვეყნის მთავარსარდალისგან ძალიან საინტერესო იქნებოდა და იქნება აზრის მოსმენა ქვეყნის საგარეო საფრთხებთან დაკავშირებით და დეოკუპაციის პოლიტიკასთან დაკავშირებით, რომელიც გონია რომ ბოლო პერიოდისთვის გაცილებით უუნარო და უნიათო გახდა ამ ქვეყანაში და ასევე მისი მოსაზრებები, როგორც პრაქტიკულად ქვეყნის ხელმძღვანელის ქვეყანაში მიმდინარე ეკონომიკურ საკითხებთან დაკავშირებით.